არჩევნები შევიდა. არა, საჭრელი ნაგი. დაგვეხვევიან. გაიხარე. დიდი ისტორია. ო ნელ-ნელა რა. აქ აკეთებდნენ ვითო ჩემ კელია. ვითო დღეს მთელ მსოფლიოში დასუფთავების დღეს აღნიშნავენ და ჩვენ გურულები თავისთავად ამ ყველაფერს მხარს უბავთ, აი ახალგაზრდებთან ერთად ექადის გურულების ერთ-ერთ ყველაზე უნიკალურ და ხნოვან პარკში, სადაც სამწუხაროდ ხელი შესავლებია ყველა შემთხვევაში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი წვლილი დღევანდელი შევიტანოთ, დავასუფთავოთ. აქ მით უმეტეს მამათა მონასტერია, უამრავი ადამიანი მოძრაობს და მე ვფიქრობ, რომ რეალისტურად დღეს გურიაში აქედან უბავთ ხარს იმ დღესასწაულ, უბრალოდ იმ დღეს, რომელსაც დასუფთავების საერთაშორისო დღე ქვია. დღევანდელი დღის აღსანიშნავად ბატონ რამაზისთან ერთად ამოვედით ბავშვები და ვცდილობთ, რომ დავალაგოთ ჩვენი ოზურგეთის ნამდვილად დიდი სიამაყე, მე მეამაყება ეს ადგილი და ვცდილობთ გავალამაზოთ შეძლების და გვარად. როგორც მოხსენება, დღეს არის დასუფთავების საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ფესტივალი და ბატონ რამაზისთან ერთად ამოვედით და ვცდილობთ, რომ დავალაგოთ ეს შესანიშნავი რაღაც, რომ რათა უფრო ახლოს ვიყოთ უფალთან და დავეხმაროთ ხალხს, ბავშვებს მეტისკენ.